აი სპეციალური სერვისების სამსახურმა ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სახლ-მუზეუმის შენობა და მიმდებარე ტერიტორია მიმართვის შემდეგ კრაზანების საწინააღმდეგო ხსნარით შეწამლა. პროცესი მთელი ქალაქის მასშტაბით უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. კრაზანას ნაკმენზე ორგანიზმის რეაქცია შეიძლება მრავალფეროვანი იყოს. თუ ადამიანი ალერგიულია კბენის, შედეგი შესაძლოა ფატალურად დასრულდეს. გადაუდებელი შემთხვევებისას მოქალაქეებს შეუძლიათ დარეკონ ცხელ ხაზზე 599-5-75-91. სპეციალური სერვისები უკვე რამდენიმე თვეა მთელი ქალაქის მასშტაბით ახორციელებს დერატიზაციისა და ტერიტორიების დამუშავების პროცესს. აი ამ ყველაფერს უკვე დაემატა რამდენიმე დღეა კრაზანის საწინააღმდეგო განხორციელებული პრევენციული ზომები, რომელიც ამ წუთებშიც აი აქ ზაქარია ფალიაშვილის სახლ-მუზეუმისა და მისი მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს. მოიმატა ასევე გამოძახებებმა ბოლო 10 დღის განმავლობაში. ჩვენ მთლიანად შეძლებს დაგვარათ ვფარავთ მთელ ქალაქს. პროცესი გაგრძელდება უწყვეტ რეჟიმში. მინდა გითხრათ, რომ არ დარჩება არცეთი კონკრეტული ლოკაცია და კონკრეტული ადგილი, რომელიც არ შეიძლება და არ დამუშავდება. წლებია ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას და ძალიან დიდ პატრონაჟს გძნობთ მერიის დასუფთავების სამსახურისგან, რომელიც პერიოდულად ჩვენი მიმართვისთანავე დაუყოვნებლივ გვეხმარებიან იმით, რომ ახდენენ გარემოს შენობის დამუშავებას რაღაც სპეციალური საშუალებებით და ამით დაცულად გრძნობთ თავს. ამჯერად კრაზანები მოგვეძალენ ძალიან. ეს რაღაც განსხვავებული კრაზანებია საშიში ადამიანის ჯანმრთელობისთვის და ყველას ვურჩევ. თუ ვისმეს ამის მსგავსი პრობლემა აქვს, მიმართონ ქალაქ მერიის დასუფთავების სამსახურს.